Eurointegrației de garemos datuș comitete bistamjdomare bi Europel colegebtan ertat Belgiis tamjdomare obit gamartul ghonizebashi monatsileoben ghonizeba circularul economicas ezhuneba. Ketevan Kardava guirtdeba detalebit. Candidatii statusi romelit ჩვენ Macuerana, Magasulit list de Camberși, Miro, Atlus și Sădzile Blobas, Eurocaușiris Partnior, Sahemtipos, Romactiura, Dihos Chartuli, Damuneț Ileoba, Miros, Vela Imhonizie Bași, Romelsat Martaus, Eurocaușiris Taujdomare, Amgerat, Belgia, Esets Aris Erdguari, Mumza Deba, Momawalit, Eurobis Twista, Amit Omaris, Kuela Honizie Bam, Nișnulovani, Sakartolos Twist, Dres, Parlament Cimșceloben, Circula. Rul economică ze adaptația da vane economica Eurocaușiris anu Sakartvelos momavalitsaris es gulisqmobs ghirebulebis naklebi resursit shekmnas dges delegatsiis tsevrebi Flandris parlamentshi sitqitats gamovlen. Ახალი მიმართულებები, რომელიც ძირითადად ეხება და კავშირში ასევე გარემოს დაცვასთან, მწვანე ეკონომიკის განვითარებას, ეს არის პრიორიტეტული ევროკავშირისთვის, ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის. Ჩვენ თუ გსურს, რომ ევროკავშირში ინტეგრაცია სხვადასხვა მიმართულებით და სექტორებით მიხედვით მოახდინოთ, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება ცირკულარული ეკონომიკის განვითარების კუთხით და რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც აქტუალურია, რომ ეს მიმართულებები საქართველოსში იყოს აქტუალური და ჩვენც ვიყოთ ასე ვთქვათ ჩართული იმ სხვადასხვა პროექტებში თუ პროგრამებში რაც ევროკავშირის ფარგლებში მიმდინარეობს. Ძალიან მნიშვნელოვანია რომ უკვე მიმდინარე წლიდან საქართველოს ეკონომიკური განვითარების მთავარი ასპექტები სწორედ მწვანე და ცირკულარული ეკონომიკის გამოყენებას დაეყნოს, რაც ბუნებრივია ნიშნავს ეკონომიკაში მეტი წილი განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენების და ასევე დეკარბონიზაციის ანუ სათბური აირების გაფქვევის შემცირება ევროკავშირთან ვაჭრობის და ასე ვთქვათ საქმიანი ურთიერთობების სამომავლო გზა სწორედ ცირკულარული მწვანე ეკონომიკაზე გადის შესაბამისად დღეს ჩვენი მხრიდან როგორც კანდიდატის ქვეყნის მხრიდან გაზიარებული იქნება ინფორმაცია იმ სამართლებრივი და ასევე ინფრასტრუქტურული ასე ვთქვათ სამუშაოების შესახებ რომელიც სწორედ ცირკულარული ეკონომიკა შეიძლება ეხებოდეს საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია მთელი კვირის განმავლობაში ევროპის პოლიტიკურ ცენტრში იქნება. ფლანდრიის პარლამენტის შემდეგ უკვე ხვალ დელეგაცია ევროპარლამენტში გადაინაცვლებს, სადაც 2024 წლის პირველი ევრონესტის ხდომა გაიმართება. პირდაპირ ეთერში ქეთევან ქარდავა საუბრობდა.